Шетдоманомлис гамот метхриарх ма будиши мои хадах мочнарум телекомпания имед матдаушва са информацио программа хроники сетерши швидагуста журналист ма пирда поричартуистрос сагенто джейченис тексти шестора бизгаре шетайкитха сагенто смир механикура дашве були шетдомаром рвагустос русет ма тависи жарис кведана копебида техника осетис территория зе легалура чейвана пиролад ма уребел ма швидагустос хроники стертмет сатиани гамушве бистрос мои смина шегахсене пром саубария са информацио сагенто джейченис мир ориятес Рвацлис омис хрониказе момзедебул текстзе, садат сагентом механикури шецдома даушва да тква, ром 8 августос русетма сакутари ჯარის ქვედანაყოფები ოსეთში легалурად შეიყვანა. Гтавозобт нацпац имедис этерში гасули чартвидан, садат сагенто шецдомас архици меорепс. Кэти Кашакашвили გააგრძელებს ამ თემაზე საუბარს ქრონიკის ღია ეთერში. 2008 წლის 7 აგვისტოს ომი ცხინვალის რეგიონში ქართულ ჯარებს, სეპარატებსა და რუს სამხედროებს შორის დაიწყო. ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო და მან თავისი ჯარის ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა ოსეთის ტერიტორიაზე. Тумца архмаромолсац ერთი დღით ადრე ანალოგიური შეცდომა ეთერში თავადას ჰქონდა დაშვებული მეცხრე არხის გუშინდელ 12 საათიანი გამოშვების უზუსტობას ვრცელი რეპორტაჟები მიუძღვნა და არხი რუსული ინტერესების გატარებაში დაადანაშაულა. მეტიც 17 საათზე იმედმა საინფორმაციო გამოშვების მსვლელობისას ჯეიჩენის მიერ დაშვებული და შემდეგ ჩვენი ეთერით გაშვებული უზუსტობა ბიძინა ივანიშვილის განცხადებად გამოაცხადა. ქრონიკის მსვლელობისას ტიტრ სწორედ ასე ეწერა ივანიშვილის განცხადება, თუმცა მთავარ გამოშვებაში ტიტრი შეიცვალა და ივანიშვილის ტელევიზიის განცხადება დაიწყო. Мецхри архис механикур шецдомас репортаже асеве миуцгна телекомпания Руставиормац, тумца арц имец да арц Руставиорс ар ухсенебиат, ром ჯეიჩენის мер шецдоми дацарели ситуа легалури дилис 11 საათზე 7 აგვისტოს იმედის ეთერშიც მოხვდა. Русеты საქართველოში შემოჭრეს დღეს ლეგალური უწოდები ბიძინა ივანიშვილის ტელევიზიამ. მორიგი სკანდალური განცხადება აგვისტოს ომის თემაზე მეცხრე არხის საინფორმაციო გამოშვებაში გაკეთდა. ტელევიზიამ ბოდიში რამდენიმე საათის შემდეგ მიუხადა. აგვისტოს ომის მეოთხე წლისთავი და ივანიშვილის კუთვნილი ტელეკომპანიამ მეცხრე არხის ეთერში გაკეთებული განცხადება, რომელთაც მეცხრე არხმა რუსეთის არმიის საქართველოს ტერიტორიაზე შემოჭრას ლეგალური უწოდა. ეს სწორედ ის ვერსიებია, რომლის გავრცელებას ოფიციალური მოსკოვი უკანასკნელი 4 წლის განმავლობაში ცდილობს. მეცხრე არხის ამ სკანდალში გახვევას წინ მისი მფლობელის პოლიტიკური კოალიციის კიდევ ერთი საეჭვო გადაწყვეტილება უწოდა. ქართული ოცნება ერთადერთი პოლიტიკური ძალა აღმოჩნდა, რომელმაც რუსული აგრესიის შედეგად დაღუპული მეომრების ხსოვნის კვირეულში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. 8 აგვისტოს ორი ტელევიზიის მიერ დაშვებული შეცდომიდან პრეზიდენტმა მხოლოდ ერთ-ერთი ტელეკომპანია გამოყო. მიხეილ სააკაშვილმა არხი ღიად გააკრიტიკა და მას ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის მედია საშუალება უწოდა. ნაწყვეტი პრეზიდენტის გამოსვლიდან დღეს დილით ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის სატელევიზიო არხმა გამოაცხადა, რომ თურმე რუსეთი საქართველოს ტერიტორიაზე 8 აგვისტოს კანონიერად მოქმედებდა. მათ შეუძლიათ თქვანის რაც უნდათ, მაგრამ ელემენტარული ღვთისმიერება უნდა გაგაჩნდეს, რომ ასეთ რამეზე 8 აგვისტოს მაინც არ ელაპარაკო, თქვა გუშინ სააკაშვილმა. Матгес дилит ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის სატელევიზიო არხმა გამოაცხადა, რომ რუსეთის ძალება, რომელიც დაბომბეს ჩვენი ტერიტორია, რომელიც შემოიჭრენ, ფეხვეშ გათელეს ჩვენი სოფლები, ჩვენი ქალაქები, ჩვენი ხალხის სიცოცხლე, რომ თურმე რუსეთის არმია მოქმედებდა სრულიად კანონიერად საქართველოს ტერიტორიაზე. ერთია, რომ გეზიზღებოდეს შენი მთავრობა. მეორეა, რომ ამართლებდეს შენ ქვეყნის წინააღმდეგ აგრესიას და შენი ქვეყნის დაპყრობის და განადგურების ცდელობას. ყველაზე პარადოქსი კი, მეგობრებო ჩემო, ის არის, რომ დღეს ნუჩი როცა გამოდის თვითონ ეს კაცი და იძახს, რომ მე გავაკეთე, ხო, მე გავაკეთე და ვამაყობ ამით. არიან ქართველი პოლიტიკოსები და მათი საშუალებები რუსული ფულით დაფინანსებული, რომელიც ამბობენ, რომ ეს თესავენ გაურკვევლობას და დაბნეულობას ამ ყველაფრის გარშემო და ერთი და იგივე იდიოტურ კითხვას სვამენ და იდიოტის გარდა არავინ არ დასვამს ამ კითხვას. Механикури шецдомис гамо мецхре архи საინფორმაციო სამსახურმა ბოდიში გუშინვე მოიხადა. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საუბარია სააგენტო ჯეიჩენის მიერ 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონოლოგიაზე მომზადებულ ტექსტზე, რომელიც გუშინ 12 საათზე ჩვენს პირდაპირ ეთერშიც გავიდა. ტექსტში ნათქვა მიიყო, რომ ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო და მან რეგიონში საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა.
მეცხრე საინფორმაციო სამსახური ბოდიშს ეხდის 12 საათიან გამუშვებაში გასული უზუსტობის გამო საუბარია სარგენტო GHN-ის მიერ მომზადებულ 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონოლოგიაზე, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში წავიკითხეთ.